ეს ჩამოდიან და უკრაინისკენ წადით და უკრაინას ხარს რო უჭერენ ეს ვითომ ეს ევროპარლამენტარი ბალტიისპირა ქვეყნები. აგერ გამოვიდა იმ დღეს კულება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი. ძალიან საყურადღებო განცხადება გააკეთა, მინდა მოგასმენინოთ. По-перше, що у нього на столі лежить якась папка, в якій чітко написано, що Україна загине. Ну, тобто вся його машина розвідки, військові, політичні аналітики, там ЦРУ. Всі були одностайні, Україна загине. По-перше, що у нього... Есегі, кулеба, Україну леназе, саубреба, Україну ларксте, лапаракут, що пайдерсо, უდებსო პაპკაუ, სადაც წერია, რომ უკრაინა განადგურდებაო და აქ არის ცერეუს, დაზვერვის და ყველა სხვა სახელმწიფო საიდუმლო სამსახურის ამერიკის ინფორმაციები. ამას ამბობს საგარეო საქმეთა მინისტრი კულება. აი ამათ ესეც, ამათ უნდათ ეხლა, როგორც უკრაინის განადგურების პაპკა უდებს ბაიდენს, რომელიც იყო პრეზიდენტი და ეხლა აღარ არის. ეხლა ტრამპს და ტრამპს კონდეს, ესე იგი კაბინეტში საქართველოს განადგურების პაპკა. აი ამაზე მეტი რაღა უნდა ილუსტრაცია მოხდეს ხალხო. ამაზე მეტი ილუსტრაცია რაღა უნდა მოხდეს. ეხლა ეს ხო გაყალბებული, ამას ხო ის არიძახის კაცო, ქართული ოცნების დეპუტატი, ამას ხო არიძახის ის ადამიანი, ვინც კი რაიმე სხვა კავშირებში არის ამ სიტუაციასთან. ამას იძახის უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი ხალხო. ამაზე მეტი რაღა უნდა ითქვას, ეხლა მითხარით, ამაზე მეტი რაღა უნდა ითქვას, არ ვიცი, აი გაოგნებული ვარ პირადად მე აი ამ განცხადებით. და ერთი რამე არის, რომ ფაქტია უკვე, რომ უკრაინის საქმე არის გადაწყვეტილი. თან მითუმეტეს ტრამპის მოსვლის შემდგომ, როდესაც მან თქვა, რომ ჩვენო ამ ომსო შევაჩერებთო და ახლა ეს ომი თუ შეჩერდა, თქვენც კარგად იცით, ეს როგორ უნდა შეჩერდეს ეს ომი, რანაირად უნდა შეჩერდეს. და ახლა არესტოვიჩის განცხადებას მოგასმენინებთ, რომელიც აი 2008 წლის და საქართველოს სიტუაციას ეხება. ეს ინტერვიუ მისამან იულია ლატინინას, ეს არის პუტინის მოწინააღმდეგე დეპუტატი. Что касается Грузии. Я знаю людей, которые были в непосредственно в центрах принятия решений перед войной 2008 года. И всё это очень сильно похоже на то, что в Украине в отношении Украины в 22-м была применена ровно та же схема, которая в отношении Саакашвили в 2008. Поэтому люди, которым я верю больше, чем себе, потому что я их знаю много-много лет, и которые там были в центре принятия решений, разные люди из разных стран, четко говорят, что Саакашвили развели, спровоцировали, заставили двинуть войска на Южную Осетию. Вопрос, кто его развел? Некоторые говорят, что тупо из России. У этих людей другое мнение. Что не совсем из России, а как бы вот по той же технологии. Каси лапаракопс ехла, эсет пчевели иго президент Зеленскис, ром оми 2008 წელს არა რუსეთის ინიცირებული იყო და რუსეთმა კი არ დააწყებინა, არამედ სხვამ და სხვა ვინ არის ამერიკის შეერთებული შტატები. ეხლა აბა სომხეთი, აზერბაიჯანი და ბანგლადეში და ტაილანდი სააკაშვილს ზომს არ დააწყებინებდა. აქ უკვე პანდორას კუთი გაიხსნა. თქვენ წარმოგიდგენიათ ეხლა ეს უკრაინაში სიტუაცია რო შეიცვლება და ზელენსკი არ იქნება, პასტაფურცეს ვერ გააგდებინებ ზელენსკის კაბინეტის მინისტრებს. ყველა ჩვენებას მისცემს ზელენსკის წინააღმდეგ, თუ რაში მიდიოდა ის მილიარდობით დოლარი, რომელიც იხარჯება დღეს უკრაინაში, თუ რაში მიდიოდა ის შეერაღება, რომელიც მოდის დღეს უკრაინაზე. აი მე ვნახავთ ყველაფერს. ნოსოსო ჩვენ ყავს ექსპერტები, ეგრეთ წოდებული სამხედრო ექსპერტები, რომლებიც, ესე იგი, უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი, პრეზიდენტის მრჩეველი რა განცხადებებს აკეთებს, რომ ფაქტობრივად ისინი საკმაოდ ბუნდოვანად მიაჩნიათ უკრაინის მომავალი, ესე იგი, ნახე, რაღაც იხტიბარ სარიტეხე რა განცხადებებს აკეთებს. აქტიურად რუსეთის ტერიტორია არის მთლიანად დაუცველი, არა მარტო ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის კუთხით, დრონების შეტევებიდან, სარაკეტო შეტევებიდან და ამავდროულად მანევრირებადი სახმელეთ
ეთო ოპერაციიდან, რომელიც არის საკმაოდ წარმატებული და მოქნილი ოპერაცია, თუ უკრაინა მოახერხებს და ის აი ამ პლაცდარმს გამოიყენებს და ის კიდე უფრო გააფართოვებს ან გამოიყენებს მანევრირებად, ესე იგი, ღრმა ოპერაციას, რის შედეგადაც ის ალყაში მოაქცევს საკმაოდ მსხვილ რუსულ შენაერთებს, ეს რა თქმა უნდა უფრო დააჩქარებს რუსეთის როგორც ესეც ჩამოშლას. ეს რომ არის გამოფიტვაზე, რუსეთის ამოცანა ეგ იყო, რომ გადაეყვანათ გამოფიტვად ომში, მაგრამ ზუსტად ამ ოპერაციამ დაანახა, რომ გამოფიტვის უფრო, ესე იგი, ახლო სუბიექტი დღეს არის რუსეთი და არა უკრაინა. რუსეთი არის ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. რუსეთი არ არის უძლეველი, ის არის შლადი სტრუქტურა, შლადი ფუნქცია, ის არის მოძველებული, ჩამორჩენილი სახელმწიფო, რომელსაც არ ძალულ საკუთარი ტერიტორიების და საკუთარი მოსახლეობის დაცვა. ჩვენ ვხედავთ, რომ რუსული მოსახლეობა არ არის მზად იარაღის ხელში ასაღებად. რუსეთი ამ ოპერაციამ, აი ამ წარმატებულმა ოპერაციამ, რუსეთის ტერიტორიაზე გადადინებამ ამ ომის დაგვანახა, რომ რუსეთი არის საკმაოდ მოწყვლადი. ახლა ფაქტიურად, ესე იგი, ამას აკეთებს დიდი ექსპერტი, აი ეს აკია ბარბაკაძე, რომელმაც თავი გამოიჩინა მხოლოდ იმითი, რომ კანონიერ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში რაღაც მედლები მიიღო.